როგორ ხარ მოგესალმებით, კარგად ვარ და აიცით რა არის, აი ორმაგად, სამმაგად უფრო კარგად ვარ, იმიტომ რომ ყველაფერი რაც ლევანმა ილაპარაკა, ხაბემ ბოლო თვეების განმავლობაში, აი ციფრების დონეზე დაჯდა რა. 700 მილიონი, ხო გამოუწერა ივანიშვილმა, ეხლა 700 მილიონის ქვით არის და ეხლა ინიციალები რო არ წერია, ჩემთვის ეგ არაფერს არ ნიშნავს. მე მან ვხედავ კონკრეტულ ინიციალებს. თქვენ ყოფილი მთავარი პროკურორი ხართ. მაშინ მოდით ამით დავიწყოთ საუბარი, რადგან ამ თემას შეეხეთ პირველივე ფრაზებში და ძალიან კარგად შეგიძლიათ ახსნათ, რა იყო დღევანდელი პროკურატურის ბრიფინგი. წარმოუდგენელ თანხებზე არის საუბარი, 620 მილიონი, 624 მილიონი ამერიკული დოლარი, 35 მილიონი ევროს ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია, ფულის გათეთრება და არ იქნა დასახელებული არც ერთი სახელი და გვარი, არც ინიციალები, იქნა დასახელებული 2022-2024 წლები. ეხლა როგორც ყოფილმა მთავარმა პროკურორმა განმიმარტეთ, როგორ დაინახეთ ეს აი, მოდით პირველ რიგში ვთქვათ ის, რომ ეს აქ არის ინიციალები და მე ძალიან კარგად ვხედავ მათ კონკრეტულ ინიციალებს და ეს არის იღ. აი ეს ინიციალებია, უბრალოდ ამ ინიციალებითა ჩვენ მარტივად მივხვდებოდით, არაში გჭირდება ინიციალები ინგა. ყველაფერი ხო გამართლდა. იღ, ანუ იღ, რა ვიცი, ვინ არის იღ, ეხლა არ არის ბევრი, ხო გასაგებია ვინც არის. ღარიბაშვილი? რა თქმა უნდა, ცხადია. 3 თვეა ლევანი საუბრობს ამაზე, კაცო 700 იმას მოთხოვა, 800 იმას მოთხოვა. ჯერ არ ჯეროდათ, მე მოხდა ის რიჟვაძის ინციდენტი, რაც მოხდა, გაჟღერდა ის თანხაც, ეხლა 700 მილიონიც გაჟღერდა და მოდით ეხლა სხვანაირადაც შევხედოთ ხალხო რა. ამ ღარიბ ქვეყანაში რა 700 მილიონებზე ვლაპარაკობთ, კაცო რა. საერთოდ რაზე აქვს საუბარი? ხო და ყველაფერი ხო ნანახი გვაქვს, მაგრამ დადასტურდა. საიდან მილიონიანი ქორწილები? საიდან 9 მილიონიანი ავტომობილები? საიდან ფეშენებელური ვილები ევროპაში და დუბაიში? ყველაფერი აგერ არის. უბრალოდ ხალხი უმოწყალოდ იძარცვება ინგა, იძარცვება ივანიშვილის ხელდასმით, მაგრამ ეხლა ჩემი აზრით, მაშინ როდესაც უკვე ივანიშვილის დრო იწურება, ანერვიული და პატივცემული და ხანამ ფულს ეპოტინება ამათგან, ხან რაღაცა ცდილობს ხელისუფლებას მოეპოტინოს, მაგრამ ყველაფერი დასრულებულია, შეუსრულა ხარიბაშვილი, რა ქვია, ხაბემ, შეუსრულა უბრალოდ. ერთმანეთის ამ ძიძგილოობაში ეს მოხდა, ყველაფერი შესრულდა, დაინიშნა კონკრეტული თარიღი, ხალხმა იცის, რატომ უნდა წავიდეს ივანიშვილი ხელისუფლებიდან. ძალიან კარგად იცის. საჭიროა ეხა გაიგონ, როდის ესეც იციან უკვე, ეს არის 4 ოქტომბერი, სად თბილისში რუსთაველის გამზირზე და როგორ და ბევრი ხალხით ყველას ერთად მოსვლით ერთმანეთის გვერდით შეუძლებელი. მე არ მესმის ინგა, ეს არ არის კორუფცია. პირდაპირ გეუბნებით. არ არის ეს ეს არის უმოწყალო ძარცვა. არა, კორუფცია ხალხო. იცით რატომ გეკითხები? შეიძლება იყოს მილიონი მოიპარა, 9 მილიონი. ეს არის ძარცვა ინგა, ეს არის ძარცვა. ეს არის ძარცვა. მე თქვენი ნებართვით 4 ოქტომბერზე დაგისვავთ ცოტა მოგვიანებით კითხვას მანამდე, აი მე თავიდან არ მომსვლია რაც ეს ბრიფინგი ჩატარდა ეს თემა და მე უბრალოდ კიდევ ერთხელ გაუსვამდი ხას იმას, რომ არ მოხდა არც ერთი სახელის და გვარის დასახელება, მაგრამ კითხვა რაც აი მე ერთ რიგით ადამიანს გამიჩნდა, როგორ შეიძლება ამხელა ფულმა იტრიალოს ქვეყანაში, ფულის გათეთრება მოხდეს თან 2022-2024 წლებში 624 მილიონი დოლარი და 35 მილიონი ევრო და შესაბამისმა უწყებებმა ეს არ იცოდნენ. აი როგორ წარმოგიდგენია თქვენ რაზე არის ეხლა ლაპარაკი? ეს საკითხი. არც კი განვიხილოთ ეს საკითხი. ეს არის წარმოუდგენელი. ჩვენ არა ვართ 200 მილიონიანი ქვეყანა. წარმოუდგენელია ჯერ იქაც ასეთი მასშტაბური ძარცვა, ბევრი არ გაგვიგია. ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა, პატარა ეკონომიკით. სადაც თუ ვიღაცამ 700 მილიონი იშოვა, იმიტომ იშოვა, რომ ყველა სახელმწიფო ინსტიტუტს აკონტროლებდა და ასეთი ბევრი არ ყოფილა. არ ყოფილა ბევრი, კი ოცნება მოიცვალა ბევრი, რამდენიმე პრემიერ-მინისტრი პირობითად, მაგრამ ბევრი ნამდვილად არა. და ეხლა კონკრეტულია აქ ჩემთვის ეს არის იღ, რა გითხრათ მეტი. როგორ შეიძლება ვიღაცამ 700 მილიონზე ვლაპარაკობთ, ხალხო, რას ვლაპარაკობთ? 700 მილიონი არის საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტი არ იყო ამდენი 700 მილიონი დოლარი არის თითქმის 2.5 მილიარდი. სულ ეძინა და რაზეა ლაპარაკი, ხო? არავის არ ეძინა. არა, იყო ჩართული ამ სქემის დალაგებაში და დაკრიშვაში. არავისაც არ ეძინა. ამათ არ ძინავთ ფულის შოუნაში. ფულის შოუნაში ესენი არიან ევროპის ჩემპიონები, თუ მსოფლიოსი არა. და აგერ ციფრები ჩანს, იდება და ჩვეულებრივი ადამიანი, რომელსაც უწევს ცხოვრების, რა ვიცი, ჭიდილი ცხოვრებასთან, საშუალო ხელფასის სტატმა რაც დადო, ეგეთი არ არის საქართველოში, ინგა არა. საშუალო ხელფასი ჩვენთან არის მაქსიმუმ 800-1000 ლარი. და ეს ხელფასი რომ მიიღოს საქართველოს მოქალაქემ, 24 საათი უნდა იმუშაოს. ვირივით უნდა იმუშაოს.
და ამ ვითარებაში, ამ ქვეყანაში, როდესაც უკვე პროკურატურაც არ ერიდება იმას, რომ ვიღაცაზე ამბობს, რომ 700 მილიონი მოიპარა, ეხლა ძალიან დიდი ბოდიში რა. ივანიშვილი წერს კონკრეტულ ქვითრებს, კაცო, რიჟვაზეებს გამოუწერა ქვითარი 800 მილიონი. აი ახლა გამოწერა ქვითარი 700 მილიონი. მოიტან ეს რა არის საერთოდ? ეს არ არის სახელმწიფო. ეს არის მეკობრეების კუნძული, არ ყაჩაღების, არ ვიცი, რაღაცა ბანდა. ამიტომ ამას სჭირდება დასრულება, არ არის საჭირო აქ ეხლა ყველა მიცის რატომ უნდა წავიდნენ ესენი. ეს არ არის კორუფცია ხალხო, ეს არის მიტაცება, ძარცვა, ღლეტვა ქართული ხალხის. და რას ველოდოთ ეხლა რომ ქართული ხალხი გაძარცვა ვიღაცა მოპარა 700 მილიონი და უყუროთ იმას რომ ხა ბიზინა ივანიშვილი ამას ნაძარცვს წაიღებს თავისთან და კარგია, მაყოფილები დარჩა. არ არის ეგრე. აი რაში აწყობს დღეს მოდით მაშინ ამ კითხვას დავსვამ. ქართული ოცნების პრემიერს და ამ პარტიას, რომელიც დღეს მართავს ქვეყანას, რაში აწყობთ აი ამ ტიპის სკანდალები. ამას გეკითხებით, იმიტომ რომ ეხა მე და თქვენ როცა ვსაუბრობთ, პატარა ბავშვიც კი მიხვდება, რომ მოგვისმენს, რომ რაღაცა წარმოუდგენელი მასშტაბის ფულის გათეთრების სქემაზე არის ფაქტი ხო დადებული და აი რაში აწყობს დღეს კობახიძეს რომელიც ანონსებს რომ კორუფციასთან ბრძოლა ეხლა იწყებენ თუ იწყებენ და აგერ ვნახეთ დაჭერილი ჯუანშერ ბურჭულაძე რომლის ბედის ირონია ეგეც სასამართლო პროცესი იმ დროს მიდიოდა როცა მიდიოდა თქვენი სასამართლო პროცესიც ხო იქვე ორი ფეხის ნაბიჯზე და აი რაში აწყობს ეს არ არის ინგა ეს აწყობს არ აწყობს როდესაც ხელისუფლება იხლიჩება რამდენიმე ურთიერთდაპირისპირებულ კლანად და მათ შორის იწყება გააფთრებული ბრძოლა ფულისთვის, ნაძარცვისთვის, მან იკარგება კონტროლი. ოცნებამ დაკარგა კონტროლი. ივანიშვილი დღეს არის ყველაზე სუსტი ვინმე მოდესმე ყოფილა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი 4 ოქტომბერი. ამიტომ არის ეს არის შვიდობიანი ფანჯარა, შვიდობიანი, ამათი შვიდობიანად გასტუმრების უნიკალური შესაძლებლობა და ამას ჭირდება გამოყენება, გააზრება, გამოყენება. ეს არ არის რაღაცა ჩვეულებრივი ტრივიალური ვითარება. დამიჯერეთ რა. უსკულისკენ მიექანებიან და ერთმანეთის ყელში აქვთ ჩავლებული ხელი და არ უშვებენ. ეს უნდა გამოვიყენოთ ჩვენ და ამას გამოიყენებ მე მჯერა. ქართველი ხალხი ამას გამოიყენებს, შეუძლებელია. ყველა ციფრი რაც დასახელებულია 700, 800, 100, 200, ყველაფერი ქართველი ხალხისთვის არის მოპარული.